აი სუყოზე გამახსენდა ერთ ისტორიას მოყვები. მიდი მოყევი. ჩავედით მე და სუყო და ეს ჩვენი მეგობარი ოპერის უკან სახაჭაპურე იყო და შესვენებაზე ჩავედი და ერთმა ქალბატონმა გვიცნო, იქ ქალბატონები ისე ცოტა ასაკში შესულები და ვაიმეო თქვენ ოპერის სოლისტი არ ხართო, ვაიმე ბატონო დათო თქვენო რაღაცები და ამას დაერთო წინ რომ დათომ ერთი ჟურნალისტი მოვიდა და დათო ეუბნება რომ აი თეატრშიო რო ღამდებაო, რა ხდებაო თეატრშიო და სუყოს ხასიათი ხო იცი ხე გაეშაყირა რა. ღამეო ის ჩვენი გარდაცვლილი მომღერლების სულები გამოდიან და აფრინავენ აქაო, ღერიან და ჩვენ ვძივართო, ჩუმად რო არ დაგვინახო და უსმეთო და ვაიმეო მართლაო ეხლა დაიჯერა ამ ჟურნალისტმა და დაწერა ეგ. აწერა ატყდა ერთი ამბავი და ამ ქალბატონმა ეტყობა ეგ მოისმინა თუ ნახა და ბატონო დავითო. მართლა გამოდიანო ის სულებიო ღამე ისაო და მე ვთხარი ქალბატონო თუ ესე გიყვართ ოპერა მეთქი ეხლა ბოლოს როდის იყავით სპექტაკლზე მეთქი ეხლა მინდა რომ სერიოზულში გადავიყვანო რომ არ გვინდა ეხლა ამ ასაკის ქალბატონს ვეშაყიროთ და 1851 წელს გაიხსნა ოპერის თეატრი და პირველად დაიდგა ლუჩია დელა მერმური 1851 წელს და ეს ქალი მოგვიბრუნდა და ბოლოს ვიყავიო ლუჩია დელა მერმურზეო და იმის მერე არ არის დადგმული ლუჩია დელა მერმური. კარგი ხნის ყოფილ ხარ შენ შემოდე. აუ.